ყოველ მეორე ადამიანს აქვს რეგულარული თავის ტკივილები და ამ ტკივილების 95% არის ან დაძაბვის თავის ტკივილი, ან შაკიკი. დაძაბვის თავის ტკივილი ბევრად უფრო ხშირია ვიდრე შაკიკი. დაახლოებით შემთხვევების 70%-ია. და თუ ვიცით ამ ორი დაავადების მკურნალობა 90%-ზე მეტი შემთხვევების თავის ტკივილის მკურნალობა ვიცით. ამიტომ ვისაუბრებთ როგორ ვუმკურნალოთ თავის ტკივილს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ როგორ გავარჩიოთ დაძაბვის თავის ტკივილი შაკიკისგან. რადგან სხვადასხვანაირი მკურნალობა ჭირდებათ. ძალიან მარტივი აღწერა დაძაბვის თავის ტკივილის არის, როცა ადამიანი იტყვის, რომ აი გეგმება რაღაცა მაწვება თავზე, შემოჭერის შეგრძნება მაქვს, კუნთი კისრის კუნთები შეიძლება იყოს დაძაბული, დაჭიმული, ორივე მხარე ტკივა ძირითადად ადამიანს თავის, ზოგი ამბობს კეფა, ზოგი ამბობს ჯამში ორივე მხარე ტკივა თავის, ეს ტკივილი არის გაბმული, შეიძლება იყოს ყრუ, არც ისე ძლიერი, მთელი დღის განმავლობაში დაყვება. მაშინ როცა შაკიკი არის პულსირებადი, აი პულსირებადაც თუ ტკივა თავი და გეგონა პულსაციის შეგრძნებას გრძნობ თავი გისკდება, ეგეთ შეგრძნება თუ აქვს, ეგ არის შაკიკი. ინტენსივობას თუ ვიტყვით, დაძაბვის თავის ტკივილი არის ბევრად უფრო სუსტი, ბევრად უფრო მსუბუქი. შაკიკი არის საშუალოდან ძლიერამდე და იმდენად ძლიერი შეიძლება იყოს, რომ ადამიანი გახადოს დისფუნქციური. დღის განმავლობაში ვერაფერი ვერ გააკეთოს. ისე ძალიან ტკივდეს თავი, რომ ვერაფერი ვერ გააკეთოს და უნარო იყოს ადამიანი. თუ ვიტყვით ხანგრძლივობას, რამდენი ხანი ტკივა თავი, დაძაბვის თავის ტკივილი შეიძლება გაბმულად ტკიოს ადამიანს დღეების განმავლობაში. აი შაკიკს უფრო აქვს პატერნი, მოდელი, რითიც ტკივა ადამიანს 4 საათიდან 3 დღემდე, 72 საათამდე. ძირითადად აი ამ ფარგლებში ზის ხოლმე, ან 4 საათის განმავლობაში ტკივა, ან ცოტა მეტი, ან მაქსიმუმი 3 დღე. მერე გადის, როგორც წესი მიყვება ამ პატერნს. შეიძლება იყოს თვის განმავლობაში რამდენჯერმე, შეიძლება იყოს თვის განმავლობაში 15 დღეც კი, ანუ ყოველ მეორე დღეს ტკივილის კონდეს ადამიანს შაკიკის შეტევები შესაძლებელია. შეიძლება სამწუხაროდ ერთხელ კონდეს ადამიანს კიდევ უფრო იშვიათად. ესეც შესაძლებელია. დაძაბვის თავის ტკივილს არ ახასიათებს გულისრევა, აღებინება, თავბრუსხვევა, ყურების მგრძნობიარება, თვალების მგრძნობიარობა, აურა, ესენი არ ახასიათებს. შაკიკს ახასიათებს ეს ყველაფერი. არა ყოველთვის არ ნიშნავს იმას, რომ ვისაც შაკიკი აქვს, ყველას აურა უნდა ქონდეს. აურა რა არის? აურა არის, როცა ვიზუალური შეფერხებები აქვს ადამიანს, სანამ დაიწყება შაკიკის შეტევა. რამდენიმე ხნით ადრე, რამდენიმე საათით ადრე, ზოგჯერ წინა დღესაც აქვს ხოლმე. რას ნიშნავს? ზოგი ზიგზაგებს ხედავს, ზოგი სინათლეებს ხედავს თვალებში, ზოგი ბრმა წერტილებს ხედავს თვალებში. სხვადასხვანაირად შეიძლება ქონდეს. ამას აურა ქვია. შეიძლება გულისრევის შეგრძნება ქონდეს შაკიკის მიმდინარეობის დროს ადამიანს, რაც ძალიან ხშირია, ან თავბრუსხვევა ქონდეს, ან ძალიან მგრძნობიარე იყოს სინათლის მიმართ, ხმაურის მიმართ და ვერ იტანდეს ამ ყველაფერს. რიგერები, რის გამო შეიძლება დაიწყოს? სტრესი, დაძაბვა, ფიზიკური უძილობა, ეს დაძაბვის თავის ტკივილის ტრიგერებია როგორც წესი. და აი შაკიკი უფრო მეტად მგრძნობიარეა ჰორმონული ცვლილებების მიმართ. აი შეიძლება მენსტრუალურ ციკლთან იყოს ასოცირებული. შეიძლება შიმშილთან იყოს ასოცირებული, ან შიმშილმა გამოიწვევს პრევენცია, შეიძლება სინათლესთან იყოს ასოცირებული. სხვადასხვა ესეთი შეიძლება ზოგადად მსუბუქი ტრიგერებით დაიწყოს რეალურად შაკიკის შეტევა. შაკიკს ახასიათებს ფიზიკური აქტივობისას გაძლიერება. ანუ აი რო ვარჯიში დაიწყო შაკიკის დროს, როცა ტკივა, აი გეგონა გისკდება თავი ისეთი ტკივილები იცის, ძალიან ძლიერდება ტკივილი შაკიკის დროს. მაშინ როცა დაძაბვის თავის ტკივილის დროს არ აქვს მნიშვნელობა, ანუ გინდა ივარჯიშე, გინდა ირბინე, მაინც ისეთ ტკივა როგორც ტკივა და არ ძლიერდება თავის ტკივილი. და შაკიკს ძირითადად ახასიათებს ექსკლუზიურად თავის ტკივილიდან. თავი ტკივა, პირდაპირ გაგებით ტკივა თავი. და დაძაბვის თავის ტკივილის დროს ადამიანები ამბობენ, რომ აი კისერის რაღაც ვერ მაქვს კარგად, გეგონებს ჩაუყვებაო, ზოგი მხრების ტკივილსაც ამბობს და ასე დაჭიმულობის შეგრძნებას ამბობს. შაკიკი ტკივილია, სუფთა ტკივილია, მოკლედ შაკიკი, რომელიც განსხვავდება ამიტომ ერთმანეთისგან შაკიკი. მექანიზმი რა აქვს? მექანიზმი ზუსტად განმასხვავებელი მექანიზმი აქვს. დაძაბვის თავის ტკივილის დროს ეს კუნთები რო იჭიმება, მაგალითად კისრის კუნთები დაიჭიმა და ეს კუნთები და სკალპის კუნთები კიდე გზავნის ტკივილის სიგნალებს თავის ტვინში.
ანუ დაჭიმვის გამო გზავნის ტკივილის სიგნალს თავის ტვინში და ჩვენ გვგზავნოთ რომ თავი ტკივა და მოჭერი შეგრძნება გვაქვს. აი ეს არის მექანიზმი ძირითადად. ოღონდ ზოგჯერ ჩვენი ტვინი ეჩვევა აი ამ სიგნალებს, რომელიც მოდის კუნთებიდან და ატარა გაფაჩვენებაზეც კი ცოტათი რომ შეიკუმშოს ეს კუნთი ან დაიჭიმოს ეს კუნთი გზავნის სიგნალს როგორც ტკივილისას და ჩვენ თავის ტვინი აღიქواس ამას როგორც ტკივილს. ამას ქვია ცენტრალური სენსიტიზაცია. არსებობს პერიფერიული სენსიტიზაციაც, მოკლედ განსხვავება ის არის, რომ მგრძნობიარე ვინ ხდება, თუ კუნთი ხდება მგრძნობიარე, მაშინ პერიფერიული სენსიტიზაცია ხდება, ანუ კუნთი, მოკლედ პატარა გაჭიმვაზე ან დაჭიმვაზე, თუ აგზავნის სიგნალს რომ ტკივა, ეს არის პერიფერიული სენსიტიზაცია და თუ თავის ტვინი ხდება მგრძნობიარე, ანუ კუნთისგან გამავალი ყველა სიგნალი აღიქვება როგორც ტკივილად, ამას ქვია პერიფერიული სენსიტიზაცია. აი ეგ არის განსხვავება. რაც შეეხება შაკიქს, აქ მექანიზმი არის განსხვავებული. ერთხელ წარმოიდგინოთ დაახლოებით ტალღამ რო გადაუაროს თავის ტვინს რა ესე რაღაცნაირად გადაუაროს ელექტრულმა ტალღამ, ოღონდ ფიზიკურად არა. თავის ტვინს ქერქს და კორტიკალურ გავრცობილ დეპრესიას ეძახიან ამას, რომ მოკლედ რაღაცა ტალღა გავრცელდეს. და ამან დასტიმულიროს სისხლძარღვების გარშემო ნერვები. ანუ უშუალოდ თავის ტვინს პირდაპირ ტკივილის აღქმა არ აქვს, ეს ალბათ იცით. მაგრამ სისხლძარღვებს და სისხლძარღვების გარშემო ნერვებია, მათ აქვთ ტკივილის აღქმა. და ასტიმულირებს მოკლედ ამ ნერვებს და გამოიყოფა პეპტიდები. ანუ სხვა მოლეკულები გამოიყოფა. მაგალითად კალციტონინთან დაკავშირებული პეპტიდი, ესე ქვია. მაგალითად კალციტონის გენთან დაკავშირებული პეპტიდი, ესე ქვია CGRP. და მოკლედ ეს პატარა მოლეკულები, რომელიც გამოიყოფა ნერვებიდან სისხლძარღვების გარშემო, იწვევს ანთებას, სისხლძარღვების გაფართოებას და ტკივილის შეგრძნებას. და ეს პულსირება საიდან მოდის? სისხლძარღვებიდან. სისხლძარღვი ხო პულსირებს მუდმივად და როცა გაფართოებულია სისხლძარღვი და პულსირებს და ანთებაა მის გარშემო. აი ეს ტკივილის შეგრძნებაა ძალიან ძლიერი და პულსაციის შეგრძნება, რასაც ესე ძალიან ჩვენ განვიცდით და რაც ძალიან შემაწუხებელია, მოკლედ ვისაც გამწია ესე ტკივილი, გამეთანხმება და იცის რომ ძალიან შემაწუხებელია შაკიკის თავის ტკივილი. მე რა ხდება? აი ამ ძლიერი სიგნალების ამპლიფიკაცია ხდება ტვინის ღეროში, თალამუსში და თალამუსში და მან არის გულისრევის ცენტრი და აი ეს მგრძნობელობითი ცენტრებია. მოკლედ, იგივე ხმაურის მიმართ სენსიტიურობა, მგრძნობელობა, მხედველობის მგრძნობელობა და აი ეს ძლიერი აქტივაცია ამ ცენტრების. იწვევს რომ აი მე ვერიტან ხმაურს, ვერიტან გულისრევის შეგრძნება გაგდას. აი ეგ არის მთელი ამბავი რა კომპლექსი, რაც ახასიათებს შაკიქს. ეხლა გადავიდეთ მკურნალობაზე და დავიწყოთ დაძაბვის თავის ტკივილის მკურნალობით. პირველი და ყველაზე ეფექტური არის ხოლმე იბუპროფენი. იბუპროფენი 200-დან 400 მგ-მდე და რამდენიმე 2 საათის განმავლობაში ტკივილს მოხსნის ხოლმე როგორც წესი დაძაბვის თავის ტკივილს. ხო, იბუპროფენი გამოიყენება ყველაზე ხშირად ამ შემთხვევაში და უმეტეს პოპულაციისთვის არის უსაფრთხო, ნუ ვისაც კუჭის პრობლემები არ აქვს და ისიც ახლა ვისაც კუჭის პრობლემები აქვს ხოლმე ერთჯერადი გამოყენებაც ხშირად მოკლედ უსაფრთხოა თუ რამე სერიოზული რისკი არ აქვს ადამიანს. 70% შემთხვევაში ეფექტურია. შემთხვევების 70% შემთხვევაში იბუპროფენი ეფექტურია. პარაცეტამოლიც ეფექტურია, ოღონდ ნაკლებად, დაახლოებით 50% შემთხვევაში 500 მგ-ისგან 500-დან 1000 მგ-მდე გამოიყენება ხოლმე და ადამიანის ნახევარს შველის რა. მეორე ყველაზე მთავარი არის ვარჯიში. ვარჯიში ადამიანების ნახევარს 50%-ს მნიშვნელოვნად უმცირებს თავის ტკივილის შეტევებს. ორივე სხვათა შორის. შაკიქსაც და დაძაბვის თავის ტკივილსაც. ვარჯიში როცა გულისხმობთ სიარულს, სირბილს, ცურვას, ცეკვას, ველოსიპედით სიარულს, ნებისმიერ რაღაცას, რაც აერობული ვარჯიშებია, გამოიყოფა ენდორფინები და ეს ენდორფინები ამცირებს ტკივილს
და სისხლის მიმოქცევას აუმჯობესებს ზოგადად, ამცირებს ანთებას და ასე შემდეგ. შესაბამისად ადამიანი თავს გროვს უკეთესად და კუნთების მდგომარეობასაც აუმჯობესებს. მესამე რისი გაკეთებაც შესაძლებელია არის მაგნიუმის დანამატები. მაგნიუმის დანამატებიდან 400-500 მილიგრამი დღის განმავლობაში არის ეფექტური. ორივე შემთხვევაში ესე სხვა შორის შაკიკის შემთხვევაშიც და დაძაბვის თავის ტკივილის შემთხვევაშიც ამცირებს თავის ტკივილის ეპიზოდებს ორივე შემთხვევაში. და ფიზიკური თერაპია არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით დაძაბვის თავის ტკივილის მარტივ ვარჯიშებს გეტყვით რისი გაკეთება შეიძლება მოკლედ სახლის პირობებში. ერთი არის რომ უნდა დაწვეს სწორ ზედაპირზე და თავი ამოძრავო ისე ვითომ აი ისე უბნევი ადამიანს. ოღონდ ამ მოძრაობისას თავი ზევით არ უნდა წამოწიო. ეს არის ერთი ვარჯიში, ძალიან მარტივია. მეორე ვარჯიში არის რომ თავი გადმოწიო ერთ მხარეს, ეს მხრისკენ გადმოწიო და დაატანო ხელიც ესე, რომ დაიჭიმოს ეს კისრის კუნთები 30 წამის განმავლობაში გააჩერო და მეორე მხარეს გაიმეორე იგივე ვარჯიში. აი ეს არის. შემდეგი ვარჯიში არის კისრის იზომეტრიული დაჭიმვა ქვია ამას, isometric stretching ესე შეგიძლიათ მოძებნოთ. ეხლა რა არის? ხელს ვიდებთ შუბლზე და ვაწვევით თავით. ოღონდ თავი წინა უნდა წამოწიო ისე ძალ დაატანო, მაგრამ შეიკავო ხელით. რომ დაიჭიმოს კუნთები, მაგრამ თავი არ გამოძრავ. მერე უკან ესე ვაწვევით. მერე მარცხნივ და მერე მარჯვნივ. და რამდენიმე წამის განმავლობაში ესე შეიკავებ და გაიმეორებ 10 ჯერ. ესეც კისრის კუნთებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თითქმის 50% შემთხვევებში ადამიანსაც ვისაც აქვს კისრის ტკივილი აუმჯობესებს მდგომარეობას და ამცირებს ტკივილს მნიშვნელოვნად. ბეჭების ვარჯიში კიდე აი დაჯდები სწორად ან დადგები და უკან გაწევ და ერთდროულად აი ამათ რომ ერთმანეთს მიუახლოვდნენ ერთმანეთისკენ აი ეს და რამდენიმე წამის განმავლობაში გააჩერებ, შემდეგ ისევ გაიმეორებ ამას იგივე ვარჯიშებს. და შემდეგი ვარჯიში არის chin tucks ქვია ან chin tucks ეს შეგიძლიათ მოძებნოთ. ესეთი რაღაცა რომ თავს ზიხარ ან დგახარ არ აქვს მნიშვნელობა და თავს უკან მიწევ, ოღონდ ქვევით არ ჩაწევ, უკან მიწევ. ისე რომ ღაბაბი გაიკეთო მოკლედ. აი ღაბა რო გითხრა რომ მიდი ისე გააკეთე თავი რომ ღაბაბი გაიკეთო. აი ეგრე უნდა გააკეთო და ეს უნდა გააჩერო რამდენიმე წამის განმავლობაში, 10 წამის განმავლობაში და რამდენჯერმე გაიმეორო. კისრის მთავარ მნიშვნელოვან კუნთებს აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევასაც და კუნთების დაჭიმულობასაც ამცირებს მოკლედ და სწორ პოზას განაპირობებს კიდე თავის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თავის ტკივილისთვის. კიდე მარტივი რაც არის და გავრცელებული არის კოფეინთან კომბინაციაში. კოფეინთან კომბინაციაში პარაცეტამოლი ან კოფეინთან ასპირინი. მოკლედ ყავასთან კომბინაციაში თავის ტკივილს ადვილად ხსნის ანალგეზიკები, იმიტომ რომ ყავა აძლიერებს მათ მოქმედებას, ან კოფეინი აძლიერებს მათ მოქმედებას. ნუ ციტრამონი ისედაც შეიცავს და კოფეინს და თუ არა და უბრალოდ ყავას დააყოლებ და ეგ იქნება. ოღონდ ნუ კუჭი არ უნდა აწუხებდეს, რა თქმა უნდა, ადამიანს. ასევე მენთოლის ზეთის წასმა შუბლზე ან საფეთქლებთან, ასევე ამცირებს თავის ტკივილს. დაძაბვის თავის ტკივილზე ლაპარაკი ამცირებს და ეფექტურია ბევრ შემთხვევაში. რაც შეეხება შაკიკის შემთხვევაში ტრიპტანებია მოკლედ ყველაზე ეფექტური, მაგალითად სუმატრიპტანი და ნუ კლასიკური მკურნალობაა ეგ შაკიკის რა და 80% შემთხვევაში ეფექტურია, ოღონდ ეგ გამოიყენება უშუალოდ შაკიკის მკურნალობისას, არა დაძაბვის თავის ტკივილის მკურნალობისას. იბუპროფენი ასევე ეფექტურია ხოლმე, თითქმის 70%-იანი ეფექტურობა აქვს. თუ ვისაც ახლა ძალიან ძლიერი შაკიკი აწუხებს, იმაზე არაა საუბარი, ვისაც საშუალო დონის შაკიკი აწუხებს, მათთვის ეფექტურია მრავალ შემთხვევაში იბუპროფენი. ასევე პარაცეტამოლი ან აცეტამინოფენი, ნუ ისე რა, ეფექტურია დაახლოებით 50% შემთხვევაში, მაგრამ მაინც გამოიყენება. მაგნიუმის მიღება ყოველდღიურად აქაც ამცირებს რეალურად, ასტაბილურებს ნერვებს მოკლედ და ამცირებს შაკიკის შეტევებს.
ასევე B2 ვიტამინი, რიბოფლავინი გამოიყენება ხოლმე შაკიკის შემთხვევის პრევენციისთვის, თუმცა ეგ ძალიან ეფექტური არ არის, მაგრამ 30-40% შემთხვევაში ამცირებს შაკიკების რაოდენობას. შაკიკი შეიძლება იყოს იშვიათათაც. ანუ ეს არის ფიქრობთ, რომ მაგალითად შაკიკი არ არის, იმიტომ რომ ხშირად არ არის ეგრე. არიან ადამიანები კი, ვისაც ძალიან ხშირად აქვს შაკიკი, მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც იშვიათად აქვს შაკიკის შეტევები და არც ძლიერი. ანუ არ ის რომ თქვათ კლასიკურად აურა არ აქვს შეტევის წინ ადამიანს და რაღაც ეგეთი სიმპტომები არ გამორიცხავს შაკიკს. მონოკლონური ანტისხეულები გამოიყენება ასევე, რომელიც თანამედროვე თერაპიაა, რეალურად თანამედროვე თერაპიის ნაწილია, მაგრამ ძვირია შაკიკისთვის, ვისაც ძალიან ხშირად აქვს შეტევები, ბოტულინიის ტოქსინის ინექციები გამოიყენება და ძალიან ეფექტურია 12 კვირაში ერთხელ და ეგ იმ ადამიანების შემთხვევაშია ეფექტური და მნიშვნელოვანი, ვისაც შეტევები აქვს 15 დღეზე მეტი 30 დღის განმავლობაში, ან თვეში ყოველ მეორე დღეს ან ჯამურად რომ დავაჯამოთ მოკლედ თუ ნახევარზე მეტი ადამიანს დავიტკივა, მაშინ ბოტოქსის ინექციები გამოიყენება. ბოტოქსი მარტო სახის იმისთვის არ არის, ანუ შაკიკისთვისაც ძალიან ეფექტურია. და ამიტრიპტილინი ტრიციკლური ანტიდეპრესანტია, დაბალი დოზებით გამოიყენება პრევენციისთვის 10-დან 50 მგ-ზე, 10 მგ შეიძლება 25 მგ გააჩნია. ადამიანს ეგ ვისაც ქრონიკული დაძაბვის თავის ტკივილი აქვს, მათთვისაც გამოიყენება, მათთვისაც ეფექტურია. ანუ მნიშვნელოვანია ამიტრიპტილინი, ზოგადად ამიტრიპტილის თავისი ეფექტები აქვს, ამიტომ რომ ძალიან დაბალი დოზებით გამოიყენება ხოლმე და ეფექტურია შაკიკის პრევენციისთვისაც. და ვარჯიში, რა თქმა უნდა, ვარჯიში ძალიან მნიშვნელოვანია, აერობულ ვარჯიშს, აქაც შაკიკის შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს იყო რის თქმაც მინდოდა, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ არხის მხარდაჭერა ამისთვის, მაქვს აღწერაში დონაციებისთვის ანგარიშის ნომრები, ამ პატრეონზე ვისაც ინდივიდუალური კონსულტაცია გინდათ შეგიძლიათ დონაცია გააკეთოთ და შეგეძლებათ რომ დამისვათ კითხვები, თუ თქვენი პერსონალური кейსი გაინტერესებთ დეტალურად. თუ უბრალოდ მატერიალური მხარდაჭერა არ გინდათ ან არ შეგიძლიათ, ეგეც არ არის პრობლემა. პირიქით შეგიძლიათ მხარდაჭერა გამოხატოთ და ლაიქებით, გაშიარებით და კომენტარებით, მოკლედ ნებისმიერი აქტივობა წაადგება გვერდს, რადგან YouTube-ის ალგორითმისთვის მნიშვნელოვანია თქვენი აქტივობა. აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა და მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, ნებისმიერი ვინც დონაციებს აკეთებს, ვინც ალაიქებთ, ნებისმიერ ადამიანს, ვინც რაღაც ფორმით მხარდაჭერის გამოხატვას ცდილობს ჩვენი არხისთვის. მადლობა თქვენი ინტერესისთვის.